პირველი სახლი იყო ჩვენი იმ ტუნელთან და პირველი დარტყმა მიიღო ჩვენ საცხოვრებელ სახლმა. ჩემი და იყო და ბავშვი იყო სახლში. Da, ახლობლების და მეზობლების დახმარებით მოასწრო რომ ბავშვი და ჩემი და გამოსულიყვნენ. იქი ამ განადგურა საცხოვრებელი სახლი აღარ არსებობს. Ანუ სრულად დავზარალდით. Შემდგომ იქი ის მეორე დღეს გადმოგვიყვანეს ამ სასტუმროში 64-იანში. ამჟამად ამერიისგან და გამგეობისგან არის პირობა რომ სრულად ანაზღაურდება კომპენსაცია როგორც საცხოვრებელი სახლის ისევე მიწის ნაკვეთის. Რაც გაგვაჩნდა და ვართ მოლოდინში და მე იმედი მაქვს რომ ყველაფერი აგვინაზღაურდება ის რაც დავკარგეთ სრული სახით. ვიყავ ჩეხოდრაზე გამგეობაში ბატონ ლაშასთან, აბაშიძესთან, ვაკის გამგებელთან და გითხეს რომ აი უმოკლეს ვადებში რაღაც ერთ კვირაში ერთი კვირა გითხეს და ყველაფერი დარეგულირდებაო.